შეგეშინდეთ ჩვენ აქ ვართ დღეს სხვათა შორის ძალიან საინტერესო ქველმოქმედების ბლოკი გვექნება. ასეთი აქამდე არ ქონია პირველად გვაქვს და მე დიმაქვს რომ რაღაცნაირად მაყურებელი ამას უცხოთ არ მიიღებს, იმიტომ რომ თემა თავისთავად საინტერესო, თუმცა ვიდრე ჩემს მონოლოგზე მოგიყვებით მანამდე ვიდრე გადავა მთავარ ნაწილზე, სხვათა შორის ამბობ დროს შემიყვარდა ამ გადაცემაში მონოლოგების ნაწილი, იმიტომ რომ უკვე ყველა მიცით რომ რაღაცას ვიტყვი ისეც, რაც სათქმელი მაქვს ხოლმე. მანამდე ვიდრე ზოგადად გადაცემაზე გადავალ, ჩემს მონოლოგზე გადავალ, მანამდე მინდა ერთი პატარა ვიდეო ნახოთ. ხალხო მიშველეთ, რა ყველა მიშველეთ. აღარ შემიძლია. საკუთარი დედა თუ мама რა ქვია ამ ადამიანებს აღარ ვიცი. აღარ შემიძლია. მე გამოხვალ სულ ყველა დასაცუშოთ ამ პოლიციას. ვაი ვიშვიშით განაცხადეთ რომ ერთმა ახალგაზრდა გოგომ თავი მოიკლა, რატო? ვიდეოს ეს ვიდეო ამ შემხთა შემთხვევით სოციალურ ქსელში და გადავწყვიტე რომ აი განსაკუთრებით მიმართვა ქონდა. ეს ვიდეო ძალიან ვრცელია, დეტალურად ყובה გოგო თავის პრობლემას, გოგო რომელიც თავის დროზე ძალიან წარმატებული ბიზნესი იყო დაკავებული მის ოჯახის წევრებთან ერთად, დასთან და დედასთან ერთად, რამდენიმე მილიონიანი აქტივი ჰქონდა, თითლებოდნენ ძალიან შემოსავლიან, კარგი შემოსავლის მქონე ოჯახად, დღეს სრულ სიღარიბის ზღვარს არის, სიღარიბის ზღვართან არიან, ნუ ყოველ შემთხვევაში გაკოტრდნენ. და ამ თემაზე გვექნება დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან მხარეები, არამხოლოდ თამუნა, არამედ მისი დაც იქნება დღეს ჩვენი სტუმარი, მხარეები იქნებიან და ჩვენ შევესწრებით გავარკვიოთ რითი შეგვიძლია დახმარება გოგოსი, რომელიც ითხოვდა ამ დახმარებას პირდაპირ ეთერში და განსაკუთრებით იქ ერთი მომენტია, როდესაც ამბობს რომ აი ერთხელაც შეიძლება სუიციდამდე მივიდეო და მე ინანებთო რომ აი სად ვიყავითო და აი აქამდე რომ საქმე არ მივიდეს, მე დღეს გადავწყვიტე ჩემს რესპონდენტთან ვისაუბრო, ასევე გვეყოლება არაჩვეულებრივი სტუმარი სულ რამდენიმე წუთში, მაგრამ მანამდე მონოლოგი დღეს მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი იყო გალიაში, რაღაცნაირად ტყვეობაში მყოფი მიშა გაცილებით უფრო მეტ ძიბძვის ვიდრე ჩვენ ყველა ერთად აღებული და გამახსენდა ერთი ამბავი, ერთხელ სტუმრები იყვნენ ჩემთან, ერთი დღე იყო, ძალიან ისეთი იყო იმ დღეს, რაღაცა ხშირად ვიკრიბებოდით ხოლმე იმ პერიოდში და რაღაც საერთო სატკივარზე ვსაუბრობდით და იქვე ითქვა რაღაცა თემა გაჩნდა უცებ, რომ მიშას ბოლო ჩამოსვლის დაპირება ძალიან დამაჯერებლად ჟღერდა. ამ თემას აზრთა სხვადასხვაობა მოყვა, რაც ბუნებრივია. უმრავლესობა ფიქრობდა, რომ მიშა ჩამომსვლელი არ იყო, იმიტომ რომ შეეშინდებოდა და განსაკუთრებით ამ ხელა გავლენა ჰქონდა მის გადაწყვეტილებებზე. ვარ რომ ხარ ჩვენი სტუმარი, უღმესი მადლობა. ერიგით მადლობა თქვენ. მე როდესაც გავიგე თქვენი ამბავი, თქვიკიდეთ, რომ თხარით თქო, რომ მომიწევს შევახსენო უმძიმესი ამბავი და მომიწევს, რომ გაიხსენოს აი ეს დეტალები, როცა ეს უმძიმესი გზა გაიარეთ. მასაც ამბობდით ჩემო პროდიუსერმა, მითხრა რომ აღარით ვიციო შვილი როგორ უნდა გავზარდაო, გავზარდე წესიერი, ათოსანი, პატიოსანი ბავშვი, გაუშვი მეგობრებთან და აღარ მოვიდა. აი ეს დღე უნდა გავიხსენოთ ახლა ჩვენ და მე მაპატია ამისთვის. ანუ როგორ გეკატა? მე უნდა მაყურებელ შევახსენოთ. ვაგროვით ფულს ოროგატი დედისთვის, იმიტომ რომ ეკამ შეძლო შვილის ყოლა. ჩვეულებრივ დღე გათენდა, ეს იყო კვირა დღე, კარგად მახსოვს, სხვათა შორის ეხლა ჩაბაც 5 წელი შესრულდება უკვე. ხო, მითხრესავს. ჩვეულებრივ არ გვინდოდა ჩვენ რა თქმა უნდა რომ წასულიყო, იმიტომ რომ არ ვიყავით მისგან ესეთ წასვლას და იმას რა ქვია რომ წასულიყო, მოსულიყო, არ უყვარდა ზოგადად ეს სიარული ქუჩა. უფრო ჩაკეტილი იყო. ჩაკეტილი არა, უბრალოდ არ მოწონდა ეს რაღაცა ქუჩურია, ეს თქვა ბჭყალებში ვიყვი ბირჟაზე რაღაცა ბავშვებთან. ქუჩაში დიდი დროის გატარება. არა, არა, უფრო მეტად სკოლიდან სახლში მასწავლებლები, კომპიუტერი და ესეთი უფრო თავის მეგობრებთან. იქ პედაგოგებთან დადიოდა მათემატიკაზე, ინგლისურზე და ასე ატარებდა თავის დროს, როგორც ჰქონდა განაწილებული ისე. ნუ გათენდა ეს აუფეძიცი დღე და წავიდა სადღაც 3:30-ისკენ. ჩვენ არ გვინდოდა რატომღაც მე და ჩემ უღლეს დედა, ჩემს მამა, ჩემს, მაგრამ ნუ რადგან შეპირებული იყო თავის მეგობრებთან რაღაცა გაუშვი, სხვა გზა არ იყო. ხო. ეს რადგან ესე იგი დედა, მამა და ბებია და ბაბუა ჩაერთეთ, ესე იგი ეს ხშირად არ ხდებოდა. არა, არა, და რადგანაც მიჩვეულები არ ვიყავით, ზოგადად რაღაც ეს ისე მოგვეჩვენა უცხოთ, რადგან თვითონ გადაწყვიტა, მაინც რაღაცა ყველაფრის გვეშინოდა. აჰა. ნუ წავიდა ჩვეულებრივ საღამოთი, არც ზედმეტად არ დამირეკი, არც ის უბრალოდ ისე უკვე რომ დაღამდა და შებნელდა, შებინდა. შეახსენეს რომ დაურეკა ჩემ მეუღლეს ბიძაშვილმა რომ დათა თუ გინდა მოგაკითხავთ მანქანით.
ნუ თვითონ უარი განაცხადა, იმიტომ ეთქვა რომ ბიჭებთან ერთად იყო და ამანაც არ დააძალა. ბოდიშით. მაყურებელს უნდა შევახსენო, ვინც ახლა შემოგვერთა, რომ აგროვეთ ფულს სუროგატი დედისთვის. და ცოტა ხანში მე დაურეკეს, რადგან ამ ბიჭის ნომერი იყო დათას ტელეფონზე ბოლო დაფიქსირებული, დაურეკა უკვე პოლიცია. Და შეატყობინა ამ ამბის თაობაზე, ნუ რა თქმა უნდა ჩვენ ეგრევე არ გვითხრეს. ანუ თქვენ ელოდებოდით სახლში ბავშვს, როდის დაბრუნდებოდა მეგობრებიდან? ანუ ესეთ რამეს ვერც წარმოვიდგენდი 21 საუკუნეში, რომ ბავშვს ესე გაუშვებ და ასეთი რაღაც, ანუ წარმოუდგენლად მეჩვენებოდა მე ზოგადად და დღემდე. წარმოუდგენელიც არის სწორად გეჩვენა. რა თქმა უნდა, 21 საუკუნეში მით უმეტეს ჩემთვის ეს იყო რაღაც ყოველთვის მიკვირდა, რომ როგორ შეიძლება ბავშვი ვიღაცამ გაიმეტოს ესე და ეხლა მით უმეტეს, მაგრამ ალბათ ყველაფერი ხდება და უფლისნება ასე, თორე 21 საუკუნეში ბავშვი იმის გამო, რომ ტელეფონი თავისი თანატოლი ასე გაიმეტო. ეს იყო გამიზნული მკვლელობა, მე ასე ვთვლი, იმიტომ რომ გამიზნული იყო, აბარა იყო. რა თქმა უნდა, ისეთი ჭრილობები ჰქონდა ბავშვს მიყენებული, რომ სიცოცხლისთვის შეუფარდებელი იქნებოდა ეს ყველაფერი. როგორ გაიგეთ ეს ამბავი? თავიდან ჩვენ არ გვითხრეს უკვე ყველა ახლობლებმა, ნათესავებმა იცოდნენ, მაგრამ ჩვენ არ გვითხრეს. ანუ ბავშვი შეაგვიანდა ხა, რადგან ეს ოჯახი მობილიზაციას ახდენდით მის გასვლაზე, წარმოვიდგენია დაბრუნებაზე როგორ იდარდებდით და აი რომელ საათზე დაიწყეთ ბავშვის ზებნა და ძალიან გვიანი არ იყო სხვათა შორის ცხრის ნახევრიდან ეს იყო მაქსიმუმი, იმიტომ სადღაც 4 საათისკენ იწყებოდა ეს რაღაც. გეიმერების შეხვედრა თუ რაღაცა რაც იყო, სადაც ხრიდან დაიწყოთ უკვე ბავშვის მოკვლა. კი, ცხრის ნახევრიდან, მაგრამ ფაქტიურად უკვე 10 ნახევარზე ყველაფერი დამთავრებული იყო ჩემი შვილისთვის ამ ქვეყნიური ცხოვრება. თქვენ დაგიკავშირდეთ პოლიცია? კი, მე არა პირადად. დაურეკეს და მე უკვე პოლიციასთან დაგვიბარეს, მე გითხრეს როგორ ხდება, რომ დაჭრილია, ძიმეთ არის რაღაც. და მე უკვე აი შეჯოხეთი დღე როდის დადგაროთ, ესაც ფაქტის წინაშე დადეგი. 12 თებერვალი. ღამის 10 ნახევარი. ფაქტიურად 10 ნახევარზეც დაბადებულია ჩემი შვილი 3 მარტს. გახდებოდა 16 წლის. 15 წლის? 16-ის გახდებოდა 3 მარტს. 12 თებერვალს შეწყდა ეს ყველაფერი. აი ეს იყო სულ მეტი არაფერი უბრალოდ. ეს იყო ერთადერთი შვილი, რომელიც ყავდა. მის მარა ქონდა რაღაც. თავიდანვე გითხრეს, რომ мотиваცია ძარცვა იყო. კი, იმიტომ რომ ამოიღეს ვიდეო მასალები მეტროდან, სადაც ჩაყვნენ თვითონ მეტროში ჩაყვნენ. მეტროში ჩაყვნენ, კი. და იქიდან დააფიქსიროს, რომ ქონდა iPhone-ის ტელეფონი, რომელიც არ მისცა დათამ და დღემდე სახში მიდევს, ნაკაწრი რომ არ აქვს ისე. კი, რა ისწაც იბრძოლა. კი. მე მითხრეს, ბოლომდე იბრძოლა თურმე, ხმებიც რომ ესმოდათ მე, მაგრამ კასტეტი იხმარეს, იქ დანაიხმარეს და სიფრიფანა ბავშვი. რამდენი წლის იყვნენ დამნაშავეები? 18 წლის და მეორე 15-ის. ნახე ეს ბავშვები? კი. მე დიდხანს ლოცულობდი მათთვის, სხვათა შორის ეკლესიაში დავდიოდით, რა თქმა უნდა, როგორც ხდება ხოლმე. და რა ვიცი, კარგი დრო აქვს მიცემული, რომ თავიანთი სულის გადასარჩენად მაინც. რამდენი წელი აქვს მისჯილი? 18 მიუსაჯეს დიც და არასრულწლოვანს მიუსაჯეს 15, რომელიც გაასაჩივრა მერე უზენაეში და 10 წელზე მაქსიმალური მიცეს. ხო, მე მდრო მგონია რომ ამ დროს სამართლიანია მაქსიმალური მის განსაზღვრა. იცი რა მითხარი? მქონია თუ არა მცდელობა რომ მათთან გაგესაუბრა? აი ზახშიათ აქვთ ხოლმე სურვილი, ახლა მე ვიცი რომ ოჯახის წევრებს აინტერესებს. ასეთი არ ქონია უბრალოდ. არასრულწლოვანთან ფაქტიურად დედის გარეშე დაკითხვაც არ მიდიოდა. აი სასამართლო პროცესზე უფრო მეტად გულისხმობ. აი სასამართლო პროცესზე ქონდა თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ ან რამე გეკითხა, ან რამე გეთქვა, ან მათი ემოციები მიგიღო. არა, იმიტომ რომ მოშორებით იჯდა. მოშორებით იჯდნენ ფაქტიურად თვითონ. ან რას ამბობდნენ სასამართლო პროცესის დაკითხვის დროს, რას ამბობდნენ? თურმე არ ცოდნიათ, რომ დათა იყო არასრულწლოვანი. რამაც აი ბოლომდე გამომიყვანა მდგომარეობიდან და მე კი ვუთხარი რომ მეთქი შვილო, ნუ თუ შეიძლება მეთქი დღეს ადამიანი ასე უმოწყალოთ, როგორც ეძახივით რომ სასიკვდილოთ არ გინდოდათ და ვერ იმეტებდით, თქვენივე თანატოლი. დარწმუნებული ხართ? რომ ნომერი გამოართვით და გადაურეკეთ, რომ გადავამოწმოთ. უკაცრავად მაპატიათ.
რასმე უნებოდით? ანუ იმ გული ანუ იქ გავწყვიტე მოსმენა, სადაც ამბობდით რომ თქოს რომ არასრულწლოვანი თუ და ეს რას არ ვიცოდითო რომ არასრულწლოვანი იყო რო კითხეს. ნუ აი რატო? იმიტომ რომ ერთხელ გამოქცევია როგორც ჩანს იქ ფეზეოს შენობა არის დადიანზე, თუ იცით იქ იყო მოპირდაპირე მხარეს არის მშენებლობა, სადაც ახლა უკვე შესახლებულია ხალხი. და იქ იყო გარედან იყო ეს შემოღობილი, იმიტომ რომ მიმდინარეობდა სარემონტო სამუშაოები, ჯერ არ იყო კორპუსი დამთავრებული. და იქ შეიტყუეს როგორც ჩანს, იმიტომ რომ ჩანს, როდესაც გადმოდიან ეს სამივე, ისე მოდიან. მე ვერ შეძელი. ვერა, ხო ვერ შეძლებ. მე ვერ შეძელი, იმიტომ ჯერ მაშინ ისედაც ეხლა კიდე ცოტა ნელ-ნელა თითქოს რაღაც, მაგრამ მაშინ არაფრით წამლების ქვეშ ვიყავი და ზოგადად არ შემეძლო ამის ყურებს. ჩანან როგორ მოდიან მეტროდან, ამოდიან. მოყვებიან ესენი უკან? კი, ერთად მოდიან, საუბრობენ. როგორ ჩანს გაეცნენ ეს ბავშვები, ან როგორც აქ ამუბნიდან, ან არ ვიცი მე, ნუ რას ლაპარაკობდნენ, არ ვიცი. და ეს როგორც ქუჩაში არ ქონდა არანაირი ურთიერთობა და გამოუცელი და მიმდობი ბავშვი შეიტყუეს იმ შემოღობილ ადგილას და იქ უკვე ეგა ბავშვებს სინანული შეატყვეს სასამართლო პროცესზე მოზარდებს. არ ვიცი. ვერა. ვერა ხო? არა, ვერა. დედებმა მოგიბოდი შეეს? არა. უფროსის დედა არც მოვიდა. სხვათა შორის უფროსმა ბავშმა გვარსა სახელს რა თქმა უნდა არ დავასახელებ. კიდე რო ინდობ. სწორია რო არასახელებ, მაგრამ კი, იცით. უფრო მეტად უფრო ის გამო თქვა, როგორ თქვა, როგორც დაზარალებულების მხრივ, ნუ ხა მე ჩემს თავს დაზარალებულად კი არა, არ ვიცი როგორ თვლი უკვე, მაგრამ და ის პატარა ზოგადად არა, ვერ შევატყვე, მაგრამ მე უფრო ვთვლი რომ ამ დროს დედაც უნდა ისჯებოდეს, იმიტომ რომ ბავშვი მკვლელად არასდროს არ იბადება. არასდროს არ იბადება და მისი დედა არც მოსულა. ან შემოგითვალა რა. ეხა ვიცით რას ვფიქრობ, რომ შეიძლება მისულა გაგიჭირდეს, მაგრამ შეუთვალო რაღაც ბოდიშის წერილი გაუგზავნო. არა. მსგავსი არაფერი არ ყოფილა. ერთადერთი შვილი სულ რომ ერთადერთი არ ყოფილიყო, მაგრამ როგორი რუდუნებით გაზრდილი. და არ ვიცი. ზურა გამოვაცხადო. როგორ მოახერხე? ეკა როგორ გააგრძელე შემდეგ აი რაღაცნაირად რეალურ სამყაროში დარჩენა, არსებობა? ახლობლების, თანამშრომლების, მეგობრების, ჩემი ოჯახით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენ ერთი დიდი ოჯახი გვაქვს, ასევე ვთქვი. მივხვდი რომ ბიძაშვილები რომ იმაში მივხვდი რომ რაღაცა მთელი ოჯახი მობილიზებულები იყო. ჩემი და მე სულ ერთად ვცხოვრობთ, ჩემს მშობლებთან დიდი სახლი გვაქვს ნახალოკაში და ასე რომ ჩემი დიშვილები, რომლებმაც აი არ მომცეს იმის საშუალება, რომ ან მომეწყინა და ზოგადად მე არ ვარ ისეთი პიროვნება, რომ ამ ჩემი ტკივილით ან ბავშვები რაღაცით შემეზღუდა, ან რაღაცა რომ აი ნუ ეს არ შეიძლება და უკვე სახლში აკრძალულია. და აი ამან ალბათ რომ აი ეს ჩემ თავს რომ დედა მარი ნერვიულოს და ზედმეტად ისე და სხვებისთვის ცხოვრობ. რა თქმა უნდა. ასე გამოდის რომ ჩემ მეუღლეს, იმიტომ რომ შარშანაც იმ ფაქტი მიიღო და მამაკაცები მეტად გულჩათხრობილები არიან, ხა მე შეიძლება რაღაცა ან რაღაცა ქალებთან თქვა, რაღაცა ის ცოტა რაღაც ჩემი ბზუბუქდეს, მაგრამ ჩემი მეუღლე მეტად უფრო სხვანაირი პიროვნება. მე მას შემდეგ ვეღარ მოახერხე ჩვილის გაჩენა. თუ არც მის მერე კი როგორ არა ჩვენ ინვიტროც სინჯეთ, მაგრამ არ გამოგვივიდა, იმიტომ რომ ყველაფერს თავის დრო აქვს, მე ესე დავარქმევ ამას, იმიტომ რომ წლოვანება, ამხელა სტრესი, თანშაქრიანი დიაბეტი და ორჯერ სამჯერ მცდელობა უშედეგოდ ჩაიარა. ეკა, საოცარი ამბავი უნდა გითხრა ახლა. ჩვენ დაგვირეკა ქალმა, რომელმაც გითხრა, რომ ის ორჯერ იყო სუროგატი, სწორად ვამბობ? ორჯერ იყო სუროგატი და მზად არის, რომ სრულად უსასყიდლოდ იყოს შენი სუროგატი. მართლა შოქში ვარ, იმიტომ ახლა ვამბობდი, რომ გადავამოწმოთ, თქო, ნამდვილად არის თუ არა, თქო, სუროგატის ფულს ვაგროვებდით და აღმოჩნდა, რომ თავად ქალი გამოგეხმაურა, რომელიც მზად არის, რომ იყოს სუროგატი. დანარჩენ ფინანსურ უზრუნველყოფას ჩვენ გავაკეთებ ჩვენთვის, რაც საჭირო იქნება დანარჩენი ყველაფრისთვის, რომ იქნებ რაღაცნაირად გამოგვივიდეს და გავგიჟდები თუ გამოგვივა. მადლობა.
რისი მადლობა პირიქით, ძალიან დიდი მადლობა, რომ თავში ძალაიპოვე საკუთარ თავში და აქ მოხვედი და ამაზე ისაუბრე და მე მაპატია რომ კიდევ ერთხელ გაგახსენე ეს. ეს ბძანებთ პირიქით, მადლობა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მალე მოგიყვან შვილით. აუცილებლად. აი გადაცემის გაგრძელების ასაც ვერ ხედავ, იმიტომ რომ რისთვისაც შევიკრიბეთ, თვითონ ეს ქალბატონი გამოგვეხმაურა. ჩვენ მოგცემთ ნომერს, დაგაკავშირებთ, ჩვენ ვიქნებით კონტაქტზე თქვენთან და უკვე დანარჩენი ფინანსური დახმარება იქნება ნანუკას ფონდიდან. ეკა მადლობა რომ იყავით ჩვენ სტუმარი. უღმერთი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. რა ისარეთ წარმოდეთ ჩვენ და მადლობ. რა საოცარი ამბავია, ზურა, ხო გადავამოწმეთ ეს ამ ქალთან? მართლა საოცარი ამბავია, ყველაფერს ველოდი ხა ამის გარდა. აა ცოტა ხნის წინ Facebook-ზე ნახე ვიდეო და მოდით უკვე გაჩვენეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეროთ რა. ხალხო მიშველეთ რა, ყველა მიშველეთ. აღარ შემიძლია. საკუთარი დედა თუ мама რა ქვია ამ ადამიანებს აღარ ვიცი. აღარ შემიძლია. მე გამოღვაც უყველა დასაცაც უშოთს ამ პოლიციამ ვაი ვიშვიშით განაცხადეს რომ ერთმა ახალგაზრდა გოგომ თავი მოიკლა რატო აი ეს ვიდეო ნახე შემთხვევით სხვათა შორის გვიანი იყო საკმაოდ დაძინებაში ცხელი შემიშალა მახსოვს იმიტომ რომ რაღაცნაირად ტვინში მივარდებოდა ეს ვიდეო რომ აი როდესაც მივხვდი რომ ადამიანი სოციალურ ქსელში რომ აი ესე შემოვარდება და თხოვნას ითხოვს მიხვდი რომ რაღაცა უკიდურესი გასაჭირის წინაშე იყო. გადავწყვიტე რომ თამუნა მომეყვანა სტუდიაში. იქნებ მოვაგვაროთ მისი პრობლემა გავარკვიოთ მინიმუმ. თამუნა შემოდი. მადლობა რომ ხარ. მე გიცნობ შენ. ძალიან დიდი მადლობა. გიცნობ იმიტომ რომ მინიონებს საბას დაბადების დღე გადავიხადეთ. ჩვენ ერთხელ დავიყავით ძალიან კმაყოფილი. და რაღაცნაირად მაშინ აღვიქვი რომ წარმატებული ბიზნესი გქონდათ. საკმაოდ. ძალიან დიდი შენობით, ინფრასტრუქტურით და მართლა ძალიან ბევრი დაბადების დღეთ, იმიტომ რომ მე მახსოვს რომ პრობლემა იყო მინიონებში მოხვედრა. თვეებით ადრე ხდებოდა ჯავშნები. კი. საკმაოდ ძხანს ეს. კი და შემდეგ ერთ დღესაც საერთოდ აი ზუსტად საბას დაბადების დღე იყო ბოლო, როცა მინიონებში მე დავამთავრე მოღვაწეობა ზუსტად იმ ზაფხულს. და გავაუქმეთ უკვე საბურთალოს ფილიალი, რადგან დაიწყო დიდი პრობლემები. პირველი პრობლემა, სადაც გადაუხადეთ საბას დაბადების დღე, იყო საბურთალოს ფილიალი, რომელიც 2016 წელს გავხსენით პირველად. რა პრობლემა იყო? მოდი მე მინდა რომ რაღაცები გთხოვო. სატელევიზიო ფორმატიდან გამომდინარე, იმიტომ რომ დროში ვარ შეზღუდული. მე მინდა რომ რამდენიმე რაღაც გთხოვო. დეტალები მაყურებელს არ აინტერესებს, რა შეიძლება დაიკარგება და ვერ იპოვის თავის თავს. და მეორე რაც გვინდა ვიცოდეთ რომ ეს არის პრობლემებზე ვისაუბროთ ზოგადად. რა პრობლემები გაჩნდა? გაჩნდა ფინანსური პრობლემები, რადგან ჩემ ადამ რომელთან ერთადაც მართავდი, ოღონდ მე ადმინისტრაციულ ნაწილს, ჩემი და ფინანსურ ნაწილს დაიწყო ბანკებთან ბანკებიდან თანხების გამოტანა, როგორც ასაბუთებდა მინიონებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ აღმოჩნდა. შენი და იქნება ხაზე და ამიტომ ჩვენ ამას შევუწყოთ. ორ მხრივ კომუნიკაცია შევძლოთ, მაგრამ მანამდე ვიდრე გადავალთ ის ნაწილზე. მაყურებელმა რო გაიგოს, დედა დასთან ერთად და სიძესთან ერთად წავიდა ემიგრაციაში, იქ თანხა დააგროვა და ამ ოჯახური თანხით გაკეთდა ეს თუ კიდევ დარჩა მინიონები შეიქმნა. არა, ძალიან ბევრი თანხა დარჩა, მაგრამ მინიონებისთვის გამოიყო კონკრეტულად 12 წელი იყო ემიგრაციაში დედა, 1 წლის მერე დაწაიყვანათ და ეს გაგრძელდა 12 წელიწადი. 12 წლის მერე ჩამოვიდნენ და გადავწყვიტეთ, მაშინ ჩვეულებრივი დაძმობა ქონდა, მე ძალიან მიყვარდა 4-ვე, 3-ვე, უფრო სწორედ 4-ნი ვარ, ძალიან მიყვარდა, ვგიჟდებოდი, განსაკუთრებით მეგი წელიწადი და 7 თვით არის ჩემზე პატარა და ძალიან მიყვარდა. ამიტომ ჩვეულებრივი დაძმობა ქონდა ყველანაირით ამის გამო, როდესაც დედა ჩამოვიდა, გადავწყვიტეთ ოჯახმა რომ გაგვეხსნა რაღაც საერთო ოჯახური ბიზნესი. სახაჭაპური გვინდოდა სრულიად თავიდან, მაგრამ რატომღაც გადავწყვიტეთ რომ ბავშვთა გასართობი ცენტრი გაგვეხსნა. მე სრულიად ჩემთვის სრულიად უცხო იყო ბიზნესი, ეს ბიზნესი და არა მარტო ჩემთვის ყველასთვის. აღმოჩნდა ისე რომ იყო რომ წარმატებული. კი. ერთ დღესაც გადაიწყო პრობლემები. ერთ დღესაც დაიწყო პრობლემები და პრობლემები იყო ის რომ ჩემ დამ მოინდომა უკვე საკუთრებაში გამოეტანა მინი. აქ მანამდე ვიყავით ნაკირავე ფართებში. მე უკვე საკუთრებაში გამოტანილ ბიზნესზე დაიწყო უკვე პრობლემები ბანკთან. გასაგებია. ეხა მე მინდა ამიხსნა. როდესაც აი ამ ვიდეოში, რომელიც ჩვენ ნახეთ,
მართლა ძალიან გულწრფელად და გულის შემ აი არ ჩემს არა გთხოვდი ადამიანებს რომ დამეხმარეთ ხალხო რა მოხდა იმ დღეს იმ დღეს ვიყავი პოლიციის განყოფილებაში დაბარებული საღამოს მოვედი სახლში და მომეწია გამომძიებლის ზარი მთხოვდა საგურამოს პოლიციაში საჩივარს გავცნობოდი და ჩავსულიყავ ვინაიდან და რადგანაც მანამდეც პრობლემები მქონდა ამას მოუყვები მე ჩავედი პოლიციაში საგურამოს პოლიციის განყოფილებაში დამხვდა ან გამომიგზავნეს მანქანა შენი მანქანით არ ჩამოხვიდე ეს დეტალები არა მოხდა გამომიგზავნეს და ჩავედი და ამობეჭდილ ბრალზე სადაც მადანაშაულებდნენ რომ მე ჩემ საკუთარ სახლში სადაც ვიყავი დაბადებული და გაზრდილი ვიყავი უკანონოდ შეჭრილი და ფეისბუქზე წერდი რაღაც ისეთ სტატუსებს და აი ამის გამო მიჩიოდა და დედა მამა და ამ ბრალის გამო საშინელი ფსიქოლოგიური ტერორი მოახდინა გამომძიებელმა, ამობეჭდა პროკურორის მიერ გამოგზავნილი ბრალი და მაიძულებდა რომ ხელი მომეწერა. მე ეს, რა თქმა უნდა, ხელი არ მოვაწერე, გამოვიქეცი პოლიციის შენობიდან, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, დამისრიალდა ფეხი, დავეცი კიბეებზე, ნახევარი დღესაც მტკივა მუხლი და როცა გამოიძახეს სასტრაფო რომ ვერ დავდიოდი, მეთქი არ გავჩერდები აქ, გამიშვით მეთქი და ეგრევე როგორც კი ამოვედი სახლში, ჩავრთელაი, იმიტომ რომ ხო შენი ძალიან ემოციური სხვაგზა აღარ მქონდა რამონა რა უნდა მითხოვი ანანუკა რომ ლაივი ჩემ სოციალურ გვერდზე ჩავრთე მხოლოდ ანუ არ ვიცოდი რომ ესეთი გამოხმაურება ხო ხა როგორი რა ლაპარაკობ ხა რა ვიცოდი და ეს სახში ზიხარ და უცებ უყურებ რომ ახალგაზრდა გოგო ამბობს რომ ხალხო თავს მოვიკლავ და თქვენ ბრალია სათხარც საზოგადოება ხა რა ნაირად მართლაც უთხარი არ ვიცოდი საწავსულიყავ იმიტომ რომ ხა ეგეთი რაღაცის მონაწილე რო ხარ გეშინია რომ მართლა რაღაც ისეთი არ მოხდა იბეთო იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი უსამართლობის შემდეგ რომლებიც ცოცხლები აღარ არიან უსამართლობების მსხვერპლები ვიცით მათი სახელები და გვარები აღარ არიან დღეს ცოცხლები და ვივიშვიშეთ კედლებზე ამ ადამიანების გამო მაგრამ თამუნა რა უნდა მოხდეს ხა რომ შენი პრობლემა მოგვარდეს ჩემი პრობლემა უნდა მოგვარდეს ნანუკა იმით რომ საქართველოს ბანკმა უნდა მოხსნას ყადაღა რომელიც ადევს ჩემს საქართველოს ბანკი ვერ მოხსნით ყადაღას ჩვენ ვესაუბრეთ ბატონო სპეციალურად ბანკს რომ საქართველოს ბანკი ვერ მოხსნის ყადაღას იმ მარტივი მიზეზის გამო რომ უნდა შედგეს ერთობლივი კომუნიკაცია ყველა ოჯახის წევრ შორის იახ იმიტომ რომ სესხზე პასუხისგებლები ვართ ოთხივე ხელმომწერი ხართ ხო ბანკი ამბობს გვეუბნება რომ ყველაფერზე წავალთ ყველა გრაფიკზე წავალთ კი მე ვიყავი მოლაპარაკებაზე ოღონდ დაგველაპარაკონ ერთმაგიდასთან დასხდნენ ოჯახის ნამდვილად როდესაც 16 აგვისტოს მივედი ბანკთან მოლაპარაკებაზე ბანკი წამოვიდა ჩემებს შესთავაზა პირობები რომ საგურამოში არსებული 11 ქონებიდან 8 გადასულიყო ბანკის სახელზე და ამ დაეწყებულიყო ვალის გადახდა. სამწუხაროდ ჩემმა ოჯახმა თქვა ამაზე უარი, ვინაიდან და რადგანაც თანამსესხებელი ვართ 4-ვე, რომელიც თანამსესხებელი რო ვიყავი 2 წლის მერე გავიგე. ისიც ადვოკატებმა აღმოაჩინეს დამალული საბუთები, 25 გვერდიანი შეტყობინება და აი ეს ყველაფერი მათ არ გააჩნიათ ქონება. ქონება გამაჩნია მხოლოდ მე. მათთვის სულ ერთია. ანუ შენი ქონება დევს? კი, ჩემი ქონება პირადი საკუთრება. როდესაც გავხდი სულ. ეს ქონება იკარგება. კი, ეს ქონება დედა ჩემი დამემუქრა პოლიციასთან ერთად, რომ არა მარტო სიცოცხლეს, არამედ ქონებასაც დავკარგავ. არა მარტო ქონებას, არამედ სიცოცხლესაც დავკარგავ. ანუ აქ არის პრობლემა ის, რომ შენ რაც გაგაჩნია ქონება, ყველაფერს კარგავ. აბსოლუტურად ყველაფერს კარგავ. საერთო ოჯახური ბიზნესის გამო. კი, საერთო ოჯახი. მე რაზეც უნდა იყოს პასუხისგებლები მთელი ოჯახი? რა თქმა უნდა. მაგრამ შენი ქონება იკარგება, სწორად მივხვდი? კი, ზუსტად სწორად მივხვდით, ნანუკა. პასუხისგებლობა როგორც ასე ოჯახს აქვს საშუალება რომ დაგიფიქროს? კი, რა თქმა უნდა, ოჯახს აქვს. ჩვენ ყოველთვის კარგად და შეძლებულად ცხოვრობდით. არ ვიცი ეს დედის დამსახურება იყო, რისი დამსახურება იყო, მაგრამ ჩვენ ყოველთვის საგურამოში ცხოვრობდით კარგად და ყოველთვის ცხოვრობდით, რა ვიცი, ბედნიერად, ძალიან კარგი ოჯახი ჰქონდა შორიდან. ოღონდ ეს ხდებოდა მაშინ, როდესაც დედაჩემი იყო ემიგრაციაში, ან დედაჩემისგან ვიყავით შორშვილები. აი სამწუხაროდ ეს ხდებოდა ყოველთვის ჩემ ცხოვრებაში რომ როგორ დედის გამო 4-ვე ჩხუბობდით ან დედა ყოფდა შვილებს განსაკუთრებით უყვარდა ძმა და ეს და მეგი მექერიშვილი და ჩემი პატარა და და მე რატომღაც ყოველთვის ოჯახიდან გარიყულები ვიყავით. ეხლაც ესე მოხდა რომ ამ დისკონებაც დევს, მაგრამ სამწუხაროდ ცალკე საკატასტრო კოდი არ ადევს ამ ქონებას და ის პატარა და რომელიც ძალიან მიყვარს, ძმაც ძალიან მიყვარს. იმიტომ რომ მათ ჩემს საფერ არ დაუშვები, არც კი მოუტყვები ვარ არასდროს.
Պատարը դա խմաս վերիխեպս, ինտրա ոպիցիալ ուրատ թեորի ուլատ մոյազրե բոտարով ես նակոյթի, ես միծ էբ իրոմելից կոմպանիամ չադո, պիզիկ ուրի թանամս ես խեբելի կամխատա կոմպանիամ թավիս վալզե։ Ես միս։ Բոտի, չարտո չենի դա, դա ասեմ է գվակ դետիս կոմենտ արից, ժեր խորջով բերո դետիս կոմենտ ասմ։ Նոմելից գնեբավտ։ Բոտի, ժեր դետիս կոմենտ ասմ, ուս մինոտրո թամունամուկ, ասուխոս դետ արասամբով սամ Համե ոշեմով հետ յոտա, իս հետք միլատ կեցինա, ռայի ոլի աշենի դաղջովա։ Ես մեորը մել է պատարագոգոսրով ուտխարի շվիլու, ես է միտխրամետքի դետա ոպտխիլատի խավի ու էկա ոպսիկոտրոպի ու ծամլեց ասալ կարեմի դակետ է խոմեով։ Թավիսի կապարտով է բիստույի, ռո ախալի ծենտրի ունը գախսնիլի գո, ակ չավդետ չվենի նակոտեպի, չվենց վիծախի, չեմի, չեմի մեղուղլեսի, դա չեմի բիճիս դա էրթերթի գոգորոմելցարի չեմթան չացերիլի։ Չավդետ ես նակո� Թավիսի նեբա սուրվիլիտ միվի դա, ամիս դամտքից է բաշեգությության կամերը բիտաց, խոյլավ բանքշի միվի դա, դա թյթոն մուած էրախելի, ուզրուն էլ ոպասե։ Թանամ սեսխլով բլվաս։ Բանքշի շելի էբա շեղի դես ադամիանի դա արգահեցնոս դա արմուած էրոս ամխելագոգով, դա իծո դարով մինյոնեմ շիխ ու էգաց դա իծո դա ռիսկուլիստուսած կտև դեվո դա ես։ Ձխորով դիտ չվովուլ է բրիվ, դա շարշան Իղո չէ մե վիխավի դետա, դետիս մովալեովա իմիզնի չևասրուլ էրո, շեվի պարե։ Հած ամքոնդա մի վեցի դա գավակետի ես ծենտրեմի դա դավեխմարի, ռամի մեծ համիտխարի, ադգա, բոլո դրոս ծեմա, իղո էզոշի, ռոցած ամիգդո, Հելեպոնից ամգլիճա, կավի կեցի մեզով մել տանդը դավրեք է պատրուշի։ Վարկետ էլիս պիլի ասացավող էդի, սախլ սացավող էդի, նակոյթեպ սացավող էդի, իրվելիք շի ունա դավպարով վալի, մեր է ռած դար չեպա, ռած դար չեպա, մեու Ապսոլիտ ուրիտ ույլի, խվելա պերի, խվելա ծամի, խվելա պերի, իրած գիտքա, այս կալի եմիգրացիաշի ծավի դա, դամիտ ովա ուրի շվիլի, թորմետի դա թերթմետի ծլիս դածմա, որմոց դա թևրոս գզամնի դա սաբերզնետի դա սաբերզնե� Հոմելի ծաբերզնեցիտան գամոզիկ ես, կարդա ամիսը սաբերզնեցի մեվի պովեր ուլի, սատաց թանխեպս ապրոցենտ էպ դա, սակ ութար բիձա, չեն բիձաշույլ էպս է, բիձոլ էպս է դա ասե շեմ դեք, Սագուրամուշի դա առամարտո Մոդի կոմրոմի ուղոտ պունքտաբատ հաս ամբոցից, դետ ամբոցրոմ իս խիտիս խելապերս, իս արխիտիս խելապերս, իմի տորո թեքուսմետ ագույստոս մեր ադվոկատտան վաղթան կուպրեի շվիլթաներթատ մի վետիվ սակարտվելոս բանքիս թու անունդա դավխմար է բոտի բանքիս պրոբլեմ էպիս մոգվար է բաշի, անունդա գավցլոդի դա մի մեխետա չեմի կոնելաս։ Հոտեսաց Սագուրամոշի հատ ուավերդի, ոչից էլ ծատի Սագուրամոշի առամովդի ոտի, հոտեսաց ես ամբավի գավի գերո մեպ իրադատ ամցենտրի դան չեմի ացխովիլի բիզնեսի տան գամում։ Մես միս թամունա, մեն ախ է մանց ամոգլաբի մակազեմի սա ուբրոտյուն սուպա, մեն մի դարով ռոլ դետա սուպ ասուխոն, ախ է դետա
ეს აქამდე უნდა გაიკეთებინათ, ნანუკა, როცა ბანკი 16 აგვისტოს ბანკთან წავედით მოლაპარაკებაზე და ბანკმა უთხრა, თამუნას ქონ ჩემი მიწის ნაკვეთები იპოთეკაში არ დევს. Ჯერ არ დევს იპოთეკაში, ამის იპოთეკაში. უბრალოდ თუ კი 1 მილიონი ევრო გაპრობლემდებოდა, ნანუკა, ამ შემთხვევაში მე ვდგებოდი როგორც ფიზიკური პირი ჩემი ქონებით. სამწუხაროდ მარტო მე მაქონება, როგორც ამბობს ქალბატონი, ანუ შეიძლება რომ მარტო შენი ქონება დას. კი, 6000 კვადრატული, რაზეც ჩაიდო ეს თანხა, რაზეც ამბობენ. ჩვენ საგურამოში ერთ, ანუ რო ამომწერეს ოჯახმა და მომცა საკარმიდამო 1500 და სახნავს სათესი 6000 კვადრატული, არა, დეტალები არ არის, ნანუკა, იმიტომ რომ მაყურებელი ვერ გაიგებს. ზუსტად ეს მიწის ნაკვეთი 6000 კვადრატული თეორიულად მოიაზრებოდა, რომ უნდა გაეყო ცალკე საგადასტრო კოდად, ერთი დისთვის, ერთი ძმისთვის, ერთი დისთვის, სამივესთვის და მე უკვე სახელმწიფოს მიერ მქონდა 1500 კვადრატული მათ გვერდზევე. ჩემი დიზარი, მითუმეტეს რომ ბიზნესიდან გამო. ამას საერთოდ სხვა რამეს გეკითხები, ეტყობა ღელავ. ძალიან, ნუ ღელავ, ძალიან ხო რომ არ იღელავ. მესმის, მე ეხა მინდა რომ ნერვიულობის გარეშე ჩვენ შვიდა თვისაუბრად. მესმის რთულია, მაგრამ აი. ეს არის ჩვეულებრივი. ანუ შენ ამბობ რომ ხოლო შენი ქონებაა ბანკში და მათი არ არის? არა, მათი 6000 და ჩემი. ანუ ორივესია. კი, კი. და ნახე ეხა დედა რას ამბობს? დედა ამბობს რომ რაც გამაჩნია, ყიდი რომ დავფარო. აქ რატომ შეგაქვს ეჭვი? შეიძლება რამე იცი რაც ჩვენ არ ვიცი. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ არაფერი არ გაუკეთებიათ. ეს პრობლემები დაიწყო 1 ივლისს. 2021 წლის 1 ივლისს დაიწყო. მის მერე დედასთან ერთად, დედამ ვითომ მეგისტრა ხელი და ოღონდ შენ ამოდი საგურამოში გვერდში დაგვიდექი შვილო. მანქანის მძღოლსაც კი თვითონ გადაუხადა რომ ბარგი დამეცალა. ისე პტიროდი საგურამოში ასვლა არ მინდოდა. მინდოდა, მე მოვწყვი. ვერ მივხვდი რატომ მივედით ახლა ასვლამდე რა. ანუ ხო ამბობს რომ საგურამოში ამო ვიდაო და შევიფარეო, არ შემიფარა, თვითონ ძალი წამიყვანა, რადგან მე როდესაც ა გავიგე რა სხვა. როდესაც პრობლემები დაიწყო, მე ვიცოდი რომ მქონდა ორი ნაკვეთი საგურამოში, გავყიდიდი 1500 და კორონას შემდეგ ვიყიდიდი სახლს თბილისში ჩაულებრო და ვიცხოვრებდი. სხვაგან წავედით, მაგრამ მესმის. მოდი ჩავრთოთ მეგი შენი და მაგრამ მოდი ძალიან გთხოვთ რომ თემას არ გავცდეთ. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანია რომ თემის ირგვლივ კი, და თემის ირგვლივ, იმიტომ რომ თუ მოვყევი ძალიან ღრმარი ეს ესეთი პატარა ისტორია. მესმის, ყველა დეტალს შენთვის მნიშვნელობა აქვს აბსოლუტურად. კი ბატონო. მანახეთ ეთერში თუ შე მეგი მოგესალმები. გამარჯობა. გამარჯობა მეგი. მოგესალმებით. მინდა რომ რაღაცნაირად გავარ. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა რომ მონაწილეობას იღებთ გადაცემაში. მინდა რომ რაღაცნაირად გავარკვიოთ ეს თემა. რაშია პრობლემის არსი? პრობლემის არსი რომ სუიციდური ფიქრები არ კონდეს თამუნას, ის რომ თქვენც შვიდათ იყოთ, ის რომ რაღაცნაირად ეს თემა მოგვარდეს. აი თქვენი პოზიციიდან რაშია პრობლემის არსი? მოდი თაქედან დავიწყებ რომ ძალიან ძალიან დიდი სირცხვილია რაც ეხა აი ამ წუთას ხდება ჩვენი ოჯახის შესახებ. ეს არის, მე მივიჩნევ რომ ეს არის ერთი მსახიობის თეატრი, რომელსაც თამაშობს, რა ვიცი, როგორ ვისთვის თამაშობს, ესეც ვერ გავიგე და რატო თამაშობს. ეს ადამიანი აი აბსოლუტურად ხანდახავ ფიქრობ ხოლმე რომ რო გავიღვიძებ მგონია რომ მინდა რომ ეს სიზმარი იყოს და რომ გავახელ თვალებს ეს ყველაფერი არ ხდებოდეს ჩემს გარშემო. აბსოლუტურად ყველაფერს ცრუობს. იმ საღამოს, როდესაც მან ლაივი ჩაწერა და შველას ითხოვდა, იმ საღამოს მან საგურამოს პოლიციამ ბრალი წაუყენა და საკუთარი დედის და მამის სიცოცხლის ხელყოფაზე, რომ სიცოცხლის აუცილებლად არის ყველაფერი მცდარი და მე მინდა რომ აუცილებლად ეს იყო მუქარა. რას გულისხმობ? უნდა ჩავგეკითხო მეგი. რას გულისხმობ სიცოცხლის ხელყოფაში? რამე მოხდა? აი რომ დამიკონკრეტო რას გულისხმობ. კი ბატონო. კი ბატონო, ანუ როგორ იყო, იცით, შეხედეთ, თავიდან დავიწყებ, მოდი. ხო, მოკლედ უბრალოდ რომ გითხრათ აი სიცოცხლის ხელყოფაში, ანუ რამე შელაპარაკება მოვიდა მშობლებთან ფიზიკური შეხლა შემოვა. პირდაპირ თავის Facebook პოსტზე, ანუ ეს არის მტკიცებულება, ეხლა კი შეიძლება წაშლილიც აქვს ზუსტად, არ ვიცი, იმიტომ რომ მე არ შევდივარ მაგის გვერდზე და საერთოდ არ მაინტერესებს. პოლიციამ თვითონ საგურამოს პოლიციას, პროკურატურას ამუღებული აქვს ნივთკიცება, რომ პირდაპირ თავისი Facebook-ის გვერდიდან ემუქრებოდა საკუთარ მშობლებს სიცოცხლის ხელყოფით. საკუთარ მშობლებს, ადგილზე იქ არაფერი არ მომხდარა. შეხედეთ ნანუკა, შეხედეთ დედას, მამას, რომლებმაც გაზარდეს 4 შვილი,
Otrishvili, Otriveshvili, Gachines, Gazardes, Belami, Juanes in Xamde, Saddam de Mivedit, Tayes, Usirzulot, Unamusot, Uis, Sakutarim Shoblevi, Ausgabri Kuchashi, Sakutarim Shoblevi, Romlemats, Artset up the Armut of Ebiat, Art Isro Gachines, Gazardes, Gathovda da Guerze Dautnen, Gashorda da Guerze Dautnen, Arastros Heliar. Gaundrevias, Hvisi Helebit, Nashromze, Auxpret, Eziaro, Titon Shekna, Ibaton Shekna's Gak, Etos Wagram, Shobels, Dedas, Romel, Matomel, Abela Peri Gauk, Abela Peri, Halho, Abela Peri, Adu, Sagura Mosheik, It Hoso, Mevi Avisabers Nech, Jerry Mazet, Uisro, Tormet, It's Elikiara. Tratelli, or Deda Chemi, Shvili, Magakir Gamizar, the Chemishvili, Metit of Gazar, the Tavi, Deadman is Shusguli, Deadman is Shusguli, Smoks, Meki, Memidere Chaget, it hot two shades, Leba, may outsell about Moksam, Sashol, Boskonarga, Gona, Vinves Rosdaga, Cleptori, with Satman, Meg, you brought me a Chaget, it hot. And it's Kanabotrom, Shobble besits his help apart, Chow Twalest at Usi Facebook, is Sora de Gavi, gay. Status is a peer up in Diah, Diah, Konda Bralitsa, Sakenebuli, Pirovizia, Deda, Ises Tema, Ro, I knew, Sisatu, Sikila, Mere Ragaketa, it's it. Anu Titon, Polizia Gam, Deda Chema, Mesobertangaik, or Polizia Gamoza, Titon, Shemuhi, I as a smelly, I as a daik at Lampianit, Ani, as the other, the Buddha, Deda Chema, Sema, Andros, Deda Chemeli, and the Ukara, Absolutura, Kuela Persi, Nana. Nanuka, Deda Chems, and Deda Chems, Telephonic Iraq, Isetiro, Facebook, and Communicatia Codes, Isitkiaris, Canone Biromelis, Piroli Darekos, Policia, Isbo, Saito, Armut Genarak, Absolutura Tola Perse Mobilize Bulico, Absolutura Tola Perse Mobilize Bulicoro, Es Gaik at a Dad Gumulis, Pectat, Sagura Musachi. Dear, that's roulette in a dead bed. I'm a painting it. Dear Sagura was actually Gabat on a bully for the Opil Obral, Amadamianevis Nashromia, Amadamianevis Sahlia, Ira di Nitebiara, Halgamotanili, it's it robots horrors, Nanuka, Bodishi die, Sakoli Saboshit horrors, Halgam, Kena journalist Evat Nahis, Rubur Piro Bepsiaria, the Sadarian, Ira di Tasat Meliara, Halgamotanili, Mamas, Romeli, Sama or Mama. Chemi mama, tsikara mekerishvili da keteva jizhiashvili sopelshi ki ara eseti shoblebi aravis araqavs khalko eseti adamianebi aravis araqavs არავის ესეთი შობლები ჩემინა რომ დარჩე ხაზე ესეთი შობლები მე მინდა რომ ხაზე დარჩე ეს ამის გამ მე მინდა რომ მე კი ბოდიში მოგიხადო ხაზე დარჩე მინდა რომ უბრალოდ გიპასუხოთ რომ რაღაცნაირად დავიცვა დრო და ობიექტურობად დრო იყოს ისეთი რაღაცნაირად Canabari, Magram, Eti Shekitama, Sano, Quen Ambotrom, Est Quenidawa, Ara businesses, Ara Sadao businesses, Aramet Cone Bissir Gluari, Amasambo, Megishen. Shehedet Nanuka, Shehedet Taito, Dites Orogorit, Ayaha Sutak Argadar Mesboda Ushimagram, Rasat Minion of the Absolute Urat, Absolute Ratrulia Sitrue, Eta Dirtirat, Amadamian Magaketa, Eta Dirtirat, Minion of Bistus Gaketa, Sariro, Minion of Biquia Saheli, Ayes Saheli da, Swissi Helebit Nashrom, Isro, Swa Damian, I miss it at Surviliak. Zogi Adamian, Potos Gada Rebis, Telly Rame, Ramena Teviro, Mihuido, Dida Dilitromova, Potos Gada, Rebs, the Meridan, Facebook, Maggie, Twin, Olani Ertat, Debits, Mebits, Olani Ertat, Uzrabotitan business, Esho say. Es da lukuli konverto. Kveni pozitsia kholod 8 tve. Gasagebi. Iqo chemi da datqopili turakuya. Mag adamiasi mits etershi gizit. Sanzareuloshi atskhobda. Batono? Ara, me ar mitkhobs araferi. Ara iqos diakh mitkharit.
Anu, tkveni problema, tkveni diaq. Anu, shekhedet diaq. Shekhedet minionebis daiqo, rogor itsit, idea gachda, gamichda me idea, ratkva da zalyav tkhove dedas ro damkhmareboda am ideas ganxotsielebashi. Deda chema ratkva unda kheli shemiqo, ai tkven aritsit amaze uaresi dgheebi gadavitane, rats me tkventan etershi ar qopilvar, magram zalyan bevr etershi viqavi, minionebis gadasarchenat ro vibzodi. Amaze uaresi dgheebi gadamatani da sakutarma damro imaze მეჩხუბებოდა და იმაზე ბრაზობდა როგორ გავბედე და როგორ ჩავდე თამაში ფული, მაგრამ რო გაამართლა, რო გაკეთდა, ამისთვის შევწირე ორი შვილი ისე გაიზარდა, ჩემი ვერ გავიგე ხალხო, 8 წუთი არ 8 წელი იყო მინიონები და 8 წუთი არ გამოსულვარ მინიონებიდან და თვითონ ქვეყანა არ დაუტოვებია და მარტო საყვარლებთან ერთად მოძაობა. არ გვიდა ძალიან ხო, ძალიან ხო. მინიონებიდან გავჩიშავეთეს. მეგი გაფრთხილებ. ორივეს მე ძალიან ხო, ორივეს გაფრთხილებ. როგორც კი პირაცხოვებას შე ეს მინიონებიდან წასვლის მიზეზად გეუბრა იყო. უკაცრავ მეგი. მეგი ხო, მეგი. როგორც კი პირაცხოვებას შეეხებით. როგორც კი პირად ცხოვრება შეეხებით ერთმანეთის, როგორც კი ერთმანეთს შეურაცხყოფა სიტყვას მიეყენებთ, მე ეთერს გავთიშავ. აუცილებლად. აუცილებლად რეჟისორს ვაფრთხილებ, რომელიც დაიწყებს პირად ცხოვრებაზე, არ ვიცი, რაღაც კომენტარების კეთებას და რაღაცების წამოძახებას, რეჟისორს თქო, რომ ხმა გაუთიშოს. მოდი, დრო მოვიდა, რომ უპასუხო, იმიტომ რომ მონოლოგი აქ და შენ მოდი უპასუხე შენი დის ბრალდებებს და ბოლოს მინდა გავერკვე ქონებაზია აქ დავა თუ ბიზნესზე, მაგრამ მოდი ჯერ უპასუხე და რასაც ამბობ. ანუ პირველი ის ნანუკარო აგერ რაქვე მაქვს და ამოღება შეგვიძლია, დედაჩემა მომაყენა სიტყვერი კი არა და აი ნახეთ, აქაც მაქვს კვალი. არანაირ სხეულზე დაფხაჭნილი არიყავი, ვიყავი. აგერ ექსპერტიზის ცნობა, სადაც დასტურდება სად ვიყავი დაკმენილი, როგორ ვიყავი და რანაირი ნაცემი ვარ. ქალბატონმა პროკურორმა ნათია კიკალია დედაჩემს როგორც დაზარალებული, ისე ბრალდებული. დაზარალებული არის იმიტომ, რომ დაასწრო საქართველოს კანონმდებლობით, როგორც არის, რომ ვინ ვის პირველი დაასწრებს, ვინ ვინ პირველი დაასწრებს და პოლიციას გამოიძახებს, ესე დამასწრო და გამოიძახა. სამაგიეროდ ყველაფერი აღმოჩნდა ის, რომ ნებისმიერი მისი მოყენებული ზიანმა მომაყენა ძალიან თმები ამომაგლიჯა, დღესდღეობითაც ვერ დავდივარ, ძალიანაც თმები ამომაგლიჯა. ანუ ფიზიკური შეხარშავება იყო. ის საშინელი და ვინაიდან და რადგანაც ქალბატონ ქეთევანს თაღლითობისთვის აქვს მუხლი და მედეა მექერიშვილსაც აქვს თაღლითობისთვის მუხლი. პრობაციაში მართლა დადიხარ? მე პრობაციაში დავდივარ რის გამო? თვითონ დადის პრობაციაში, 11 წელი აქვს თაღლითობისთვის მისჯილი, მაგრამ გირაოთი 22000 გადავიხადეთ და გამოვიდა მედეა მექერიშვილი, მკვდარი ბებია ჩემის მიწა, მედეა მექერიშვილი. მოდით, ამ ამებს ვითხოვ, მესმის, ანუ კარგი, აი კიდე რა გიგო. მე ვიდა ერთი რამე, ნახე ბებიის მიწაზე როარ გადავდეთ, ერთი რამე გამარკვიეთ. თაღლითობის მუხლი აქვს და დედაჩემი ესმის, ეს უკვე მივიღეთ, რომ თაღლითობის მუხლი აქვს. ერთი წამით მე ძალიან გთხოვ, თიცით რა მინდა რო გითხრათ. ეს არის, ანუ ადვოკატები ხო არსებობენ, საქმე ფუტონიანი ხვასებს არა, ერთი ადამიანის სპექტაკლი, რომელიც არის დათვლილი, ადამიანები, რომელიც მაგ ადამიანს იცნობენ, აი დამერწმუნეთ, აი გულით გეუბნებით, თქვენ ხართ ჩვენთან ამ ყოფი, ძალიან ბევრ ადამიანს იცნობთ ჩვენგან, მინიონებიდან, არ ვიძახირო, თუნდაც მეზობლებს, ძალიან პატარაა საქართველო, აი ძალიან პატარა გასაუბრებ თქვენ, მაგრამ მე მინდა გამარწიოთ თქვენი დავა, რომელიც საჯაროდ გამოვიდა სოციალურ ქსელში უკვე პირდაპირ ეთერებშია. არის ბიზნესზე თუ არის ქონებაზე? აი იქნებ ეს გამარკვეთ, ანუ ეს ბიზნესი, რომელიც გაკოტრდა, მე ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ვიცოდით, რომ აი რაღაცა ოჯახმა დაკარგა ასეთი წარმატებული ბიზნესი, ამდენი ქონება ქონდათ, ერთ დღესაც აღმოჩნდა დღიაც ის ქონება, ანუ ჩვენ ვიყავით თქვენი გულშემატკივრები და თქვენი ბიზნესის გულშემატკივრები. მე ხა თქვენგან მინდა მოვისმინო და შემდეგ უკვე თამუნას უნდა ვაპასუხებინო, დრო არასწორია, უბრალოდ თქვენ უფრო მეტი დაგითმეთ და ეს არ არის სწორი. თქვენ რომ ამიხსნათ, თქვენი დავა რის ირგვლივ არის? ბიზნესის თუ ოჯახური კონფლიქტია ეს რაღაც ქონებაზე კონკრეტულზე?
شنی بتوانی مرسی را روی بیزنسی من نانوکا شهادت نانوکا اوت اوریات از خرام متسلس رو دست چون گذاشت که اترو بیزنسی اوکه ایلا تا کوتر باشید مالو میشه گذینه باختریانی شنو با روملیتی خو سبزار طولیانی دا از گاوک اتت کیده وات اددار وام مارت ازدات خرام مارت بودیشید موهات ارد خیلی خیلی شکر ولی باز دایوک ساپریل اوکه دنبال بیزنس چهابات ارد اما اس مارتی وات برای آنوا برگاک اتت ده ایرسی دغدغت که یار مسول آرز درس آرای بین از داونا خیار بین را ساکت اتت دایک آنو از بیزنسی میلیون یورو تربیتی ده تر میشه خدات اوریات از اوت سرلس رو دایت خوب اندمیا بانک باشه نوبت ایگو اوپرو نکل پسات بیدره چه شوی زینه درد که او دا داکچا ایس والید داکچا که ده وارکتیلی شدزنی لی کنده ایس کنه بدا ایس بولم ده گدختی لیاری خو ایس والید دایمتا پلیوس ریمونتیش تنخات دایمتا دا کبورتا ایس والید آنو ایس آریز بیزنسی سیرگولی دوا میوختی مگرام اخه ممکن است نورش کیت خواهیم کاسه بیارم استاریس بیزنسی سیرگلی داد خبرتیا اخه شهادت چون رادگانه از شنو باشه ویدی نه چون آرکون دایم خلا برون و رواش میلیون چه پس بولی کنی تریتیا اینه تست کردی دیدا چه میزد ماما چه میز کوت نیلی میزه بیام خلو چه ده بولی نانوکا تAVISی پیرادی میزه بی تAVISی پیرادی اینترسه بیستوی ساگام تانیلی رادکی رام استس کی کودا ما اما سعی بول دیدا چه تAVISی آراز درس تAVISی پیرادی میزنه بیستویس گامویی تانا تAVISی پیرادی میزنه بیستویس آن داو کنترل میاد آمار کردی آدمیانی رگونه گلابارا کوبچه بذار اوبرالوت تAVISی پیرادی میگی اینی چه کیت خماس میگی گذاشته بیام میگی برد کاره ات خماس رو بذار اینی چه کیت خماس آم اور کردیت اساری سال سال که کردیتی تو اساریس ارثی کردیتی تو اساریس اوری سال سال که کردیتی روملشید از چه دبولیات همون اسمی تا بیدار روملشید از چه دبولیات کنی همون از میت بیار سردار علی چند چون میخوایم رگامو یک انجام کردیتیو سردار همون از ایرادی آنو مینیون است افشیریاره ایت خوبه خالخو ایت خوبه با خالخو توی سام بخش نانو کرد دبی که تامونه اخه گیسمه چن گاو تا خانی میگیستن تو شد زبان موسیقی دامی خمار مسواده اخ لابه چاقور توی ساسا ساک میاری که ساسا مارکلوش دوازه نخه وار میلیونیان سرچلی چاوی باره رو میزد آداغم دوست خالدم خالد مکلیت من نخستم دنیس اس امتحانی سابوته بیاریم میگیس میاد دامالونی ساکارتولوس بانکیس اینی دیده چه میسه میبی از اول رو ازونل قبیلی که چه میساکات استرکادیت آنو اس سابوته میمیتیرد شم تو خوبی تو ارگاب شنی اسرواری چه راوشو سر راوشو سر راوشو تاوری رازه تاریس میل زگادم و میگذم ندغس ادوکات ما ایه سرچونه باک ساسا مارکلوز میتی تبولی روم میبیتم تویلات واقعه بام کلا پرست تویلات دامه دو قدرگا گیورگی آرابایی زه مینوتا بلیاد بلا دامرتونه بیت خالخو رومی ادوکاتی دکلینتی میمکس میت او که گاقی دولی اصد تنخات را گفتا آره میت شد با گاقی دولی گفت میمکس خوشه که اتخوا مینیونه بیسا که شنی پیرادی آره نانوکا آره اخلاق شدی آنو آرگی داش مینیونه بیسا که ماشی شنی میت چه میمیت مینیونه بیس گامو داش تا آره چه میپیرادی میز نبیستویس نانوکا مارتو دیده چه میز دم ماما چه میس میت نانوکا گفته بیت ادوکات شاید لب روزان ساسامتلو کودی شاید لب ساسامتلو ساگمیس کودی میلی تو آموزهرات تالی ام خالخو بانکی سپرده دورا خویت سید آنو خبلا میتی سایس اورجلوری اوریا پیزیکوری پیری رو تختبا رعات از پاسخیز قبلی لطفاً میلیونه بیز گام اومده است. من فیزیکوری پیری ولد بولی گام خدا 8 میلیون. آنو شن غیاب سیسکوش چه بیام کردی؟ از گام وام. غیاب سیسکوش
Rad ce ხება სახს, იმ სახლში დავიბადე და გავიზარდე, მშობლებს აქვთ გარდა მაგისა ერთი სახლი, მეორე სახლი თბილისში, სადაც თავად ცხოვრობს, დედა ჩემა ამომიყვანა იქ, რომ მე მინიონების საქმეებში დავხმარებოდ და მომეგვარებინა, ერთი თვე ჩამივარდა მინიონების საბუთები, ერთი წამი მეთხარით რო არის ფინანსისტი ნიკო აკოლაშვილი დავიქირავე, რომელმაც გარდა 1 მილიონის გარდა ბანკმა რისაფუძველზე გასცა, იცით ამ ხელას ეს ხი, შავი ბუღალტერია მენეჯერებთან ერთად ამუნა ძალიან ბევრ თემას ამბობ. ხო, აი ამ ყველაფერი ეს ერთმანეთზეა დაკავშირებული და ეს ადამიანი ტყუის. მე მინიონების გამო მადევს იპოთეკა, ამის მოწმე არის ადვოკატი, ასევე საბუთი ხომ არ გაქვს? საბუთი მაქვს ყველაფერი, სასამართლო ოფიციალურად რაც საბუთებია გადაგზავნილია უკვე სასამართლოზე. ადვოკატმა მომწერა სასამართლო კოდი, ამ წამსვე შეგვიძლია შევიდეთ. ნინო ცაბლიაძე არ ვიცი დააკომენტარი ან რაღაც, ამ წამსვე შეგვიძლია, ნეტა ეს მცოდნო და უფრო ამოვიღებდი. ან ზურას კიდევაც გავაფრთხილე რომ ამოვიღებთ ყოველას, იმიტომ რომ ოფიციალურად ბანკის სარჩელი უკვე გადაგზავნილია სასამართლოში და ველოდებით სასამართლო დავასნან უკვე. ანუ აი როგორ შეიძლება ადამიანი თვალებში გიყურდეს 1 მილიონი გაფლანგეს და იტყვიან რომ არ გავფლანგეთონ, ანუ კაში რა თქვია მინიონების არ გამოარმადეს, მინიონების გამომადეს ყადაღა. როდესაც გავიგე რომ მინიონებში ჩემ და გაფლანგ არა მარტო 1 მილიონი ევრო, არამედ 5 მილიონი ლარი აქვს შეჭმული, მეილზე მაქვს ფინანსისტ ნიკო აკოლაშვილის მიერ გადმოგზავნილი მინიონების ჩატარებული, ასევე ბუღალტრის, ჩვენი მინიონების ბუღალტრის ეთერ მილაძის, როგორ ხდებოდა სახელებს და გვარებს არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. ხო, ნუ ველაფრის ვიდეო მიმოწერა, სკრინები მათ შორის ვაჩვენე ადამიანებს კიდევაც, როგორ ვიხვეწებოდი ამ ქონებას. საერთოდ ორი წლის მერე იპოვეს ადვოკატებმა 27 გვერდი. კი, მივედი ხელი მოვაწერე, მაგრამ დამდამირეკა და მთხოვა რომ მოდი როგორც მე უმიჯნავე ამ 6000 მშობლების გვერდზე, მათ ეს ჩემი 1500. როგორც მომიჯნავე ხელის წერა გჭირდება, პატარა და რატო არ ელაპარაკება, პატარა დასაც იგივე გაუკეთა. ოღონდ იმის ქონება უბრალოდ თეორიულად მოიაზრებოდა და არ ქონდა ჯერ ეს ქონება. მშობლების იყო და მშობლებს უნდა დაემკვიდროს, მაგრამ მე კი მანამდე ჩადო. ამიტომ პატარა და განაცხადა საერთოდ დაუპირისპირდა ოჯახს და წავიდა საერთოდ ცალკე. აღარ არანაირი კონტაქტი არ აქვს პატარა და. ხოდი მივცეთ საშუალება რომ გიპასუხოს, მე კი თუ შეიძლება და რაღაცნაირად ვერ მივხვდი როგორ უნდა შევაჯამო ეს გადაცემა. არ ვიცი. ეს არის საშინელება. ნანუკა, ეხლა ადასტურებს იმ ხელა ტყუილს, აი ამ წუთასვე ვითხოვ სასამართლო კოდს 16 ნოემბერს დამედო სასამართლო აკრძალვა ჩემ ქონებაზე, რომელიც იპოთეკაში ჯერ არ დადე. აუცილებლად, იმიტომ რომ მე არ ვაპირებ. აი ამას აყავს შესაბამისი კანონები არსებობს, სასამართლო არსებობს, დავა არსებობს. კი ბატონო, ერთადერთ რაღაცას გეტყვით. თქვენ რის გამოც ახლა ქალბატონი თამარ ბექერიშვილი დაიბარეთ ამ ლაივის გამო და რომელსაც მოყვა აი ასეთი აჟიოტაჟი? კი, ნამდვილად მოყვა. და იმ ადამიანების მიმართ, ვინც ამ ადამიანს არ იცნობს ფიზიკურად, არ უნახია, არ იციან და შეხება არ ქონიათ, ეს იყო რომ მას წაუყენეს დედის და მამის სიცოცხლის ხელყოფაზე ბრალი. და მეტი არაფერი არ ხდება. მეტი ადამიანი გვერდში არ დაუძგებოდა გარდა იმისა, რომ აი ესე ტყუილად ჩაერთო ლაივი და დაეწყო მოთქმა ვიშვიში. მეტი არაფერი არ ხდება ამას მიზანი. დამერწმუნეთ, შესაბამისი ორგანოები არსებობს, კაცო, და შეგიძლიათ ადამიანებს გადაამოწმოთ, მიხვიდეთ. არ შეიძლება ადამიანი ესეთი ეძახო ბნელა, რატო ბნელა? სად ბნელა? როდესაც პოლიციაც არსებობს, სამართალიც არსებობს, ყველაფერი ხო არსებობს. შეუძლია ნახოს, გადაამოწმოს. ეს ადამიანი არის ცრუ ადამიანი, ძალიან მწხვენია რომ ჩემიდა, ძალიან დიდ ბოდიშ გიხდით რომ აი ეხა უბრალოდ არ შემეძლო ისე ყოფილიყავი რომ ჩემი ოჯახი აი ესე საჯაროდ განხილულიყო და მე რამე არ მეთქვა, უნდა იამაყოს ყველა ესეთი დედის და მამის, მე ნამდვილად ვამაყობ ჩემი ძმა ნამდვილად მე მე შემდეგ ეთერსაც დაგითმობ. სხვანაირ ეთერსაც დაგითმობ. ნუ ახლა რა მე მინდა რომ მართლა ხალხიც იწერება კომენტარებში ყველა წერს და მეც ცოტათი გაუგნებული და დაბნეული ვარ, იმიტომ რომ მეგონა რომ რაღაც კონკრეტული ბიზნესი სირგლი. არა, სადაოდ მოведით აქ, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული ბიზნესი, რომელიც თავის დროზე გაკოტრდა და ასე შემდეგ და აღმოჩნდით რაღაც ოჯახურ დრამაში.
Anu, ცოტა დაბნეული ვარ ახლა. Ვილად რომ გითხრათ დაბნეული ვარ. ეს ოჯახი, რომელიც ადამიანს, ადამიანმა აი 40 წლამდე მოიყვანა, დაბადა, გაზარდა, ყოველთვის გვერდში ედგა, ხვდები? არასოდეს დედაჩემს არ დაუტოვები ვარ, არცერთ ძიმე წუთებში, არცერთი შვილი, ყოველთვის ძიმე წუთებში დედა და მამა ჩვენ გვერდზე იდგნენ ხალხო, ყოველთვის. ეს არ არის არ დასარტკიცებელი, შეუძლიათ პატარა, საქართველოს პატარა, საგურამოც პატარა, შეუძლია ყველამ გადაამოწმოს. ესეთი დედის და მამის შვილებს ხალხს სანატრებელი ჰქონდა. მამა ჩემი თითიცაჩვენებელი კაცია, თქვენ თელ ცხეთის რაიონში, ცისკარამეკელშვილი სახელის განსაკუთრებულია და საკუთარი მამა ციხეში ჩასვა იმის გამო, რომ ანუ ციხეში გაუშვა მამა, რომელმაც ერთი სიტყვა უთხრა, თავი დამანებეო და პროვოკაციაზე წამოაგო, პროვოკაციაზე ხალხო, ჩართული კამერი დადეს პროვოკაციაზე. ჩვენი ხალხი რაღაც მინდა. ისე კრიმინალს აცხოვრებს საკუთარ სახლში. დედას და მამის აშენებულ სახლში კრიმინალს აცხოვრებს, რომელიც ჩვენ შევთანხმდით ეთერ ჩავთიშეთ. ზურაბ, ჩვენ შევთანხმდით, რომ შესაძლოა პირადი ცხოვრება იქნება ხელშეხებული, იქ ამბავი უნდა იქ უნდა ხმა გავთიშოთ. ძალიან კარგი. ნანკო, რა შეეხება დედაჩემს და მამ, მე თვითონ ვარ ძალადობის მსხვერპლი. ამაში დამემოწმება მთელი საგურამო. დედაჩემი ბავშვი საერთოდ ყოველთვის მე ვახშე იყო. მთელ საგურამოში აპროცენტებდა ფულს. არსებობს კომენტარები, სადაც ადამიანებს უვარდებოდა ფულის გაპროცენტების შემდეგ და ზოგს გოჭი წაართვა, ზოგს თავში ჩაარტყა. საგურამოში ყველა ყავს ნაცემი, მათ შორის ბიძაჩემი, პაპიჩემი. გასაგი თამნა ეხენახე? თამნა, რაზე ვლაპარაკობ ხეხარ? რაზე ვსაუბრობ? აი მე მინდა რომ აი მამა ვინც ემა ახალგაზრდობაში, აი რაზე? აი ჩვენ ეხა ამ თემაზე სასაუბრო და ხوار მოვედი. და მე რატო მდი დედას, როდესაც გამოირკვა უკვე მინიონების რო ვეხსნებოდი, დედამ 16 აგვისტოს შემითხრა ესეთი რაღაცა: ან მოგვეხმარები მინიონების ბავშთა ცენტრის გადარჩენაში, საიდანაც 2019 წელს გამომაგდოთ ჩემთან, ვინაიდან და რადგანაც მივხვდი რომ ისევ დეტალებში არ შევიდეთ, ვინ ვისცემ ამ დროს ის გადინება ხდებოდა ცენტრიდან, ავედი 2018 წელს, ავედი ოჯახში და ვთქვი რომ დიდი ფულის გადინება ხდებოდა 1000 გვარ ადგილებში. როდესაც ავედი, დედა ჩამოვიდა და მეგი მეს ვერ აიტანა, რადგან ბევრი რაღაცები გამოვაშკარავე, არ მინდა პირად ცხოვრებაზე ვილაპარაკო. ანუ უკაცრავად შეიძლება რაღაც თქო, არავითარ შემთხვევაში პირად ცხოვრებაზე ვერ ვილაპარაკო. ანუ ჩვენ ვამბობთ რომ ესე იგი შენ ამბობ რომ ბიზნესიდან ფულის დაკარგვა რომ დაიწყო. კი, მე ავედი საგურამოში 2018 წლის დეკემბერში, არ გვინდა თარიღები. არა, უნდა დედა თარიღები არ გვინდა, ნახე, დედას გააგებინე რომ ფული იკარგებოდა. ფული იკარგებოდა. დედა ჩამოვიდა, ამის გამო მე და ჩემთან საკმაოდ დიდი შელაპარაკება და ჩხუბი მოგვივიდა. ჩემი და სტაფთან ერთად დატოვა ცენტრი, როდესაც ყველაზე ზენიტში ვიყავით 22 დაბადების დღე რო შემოვიდა. კი, ძალიან მაგრად ვიყავით, მაშინ დატოვა ცენტრი 22 თანამშრომელთან ერთად წავიდა. ვინაიდან და რადგანაც არაფერი არ გამიკეთებია, სახელი დავარქვი და Facebook მემორებიდან დაწყებული, შეგიძლიათ ნახოთ რა გავაკეთე და რა არ გავაკეთე ამ ცენტრში. კაი, არ გამიკეთები არაფერი, მაგრამ ვინ გააკეთა ხალხმა ხო იცის. თავარი არის უფალი და ხალხი. დანარჩენი ამ აფერისტების ორ ადამიანს მე არაფერს არ სასამართლო დავა. ეხლა რაზე მიდის? ეხლავე გეტყვი ნანუკა, ეხლავე მივდივარ. ნერვიულობ და ტყუ, ნუ ნერვიულობ. უკვე აი ეს ბრალდებები ჩემთვის არის საშინა. ეს ადამიანი მე არ მინახავს 1 ივლისის მერე, როდესაც მივედი მინიონებში, მიატოვა ყველაფერი, ერთი თვე ჩამივარდა საბუთები ხელში და მაშინ დავადგინე აბსოლუტურად. რა შეეხება კოცად, შეგიძლიათ სასამართლოში გადაამოწმოთ, რის გამო მადებს მე ყადაღა. როდესაც დედაჩემი ჩამოვიდა, სტაფთან ერთად წავიდა, გამო პატარა დას დაარეკინა და ათქმევინა რომ მე უნდა წავსულიყავი, ჩავეხსენი მთლიანად მინიონებს. 2019 წლის 29 მარტს დამირეკა, მითხრა როგორც მეიჯარე თუ მესაკუთრე თუ რაღაც ჯანდაბა უნდა მივსულიყავი. პატარა დას წინააღმდეგ იყო, მაგრამ მანაც მოაწერა ხელი და მეც იმიტომ რომ გვაიძულებდა, ოჯახს არ უდგებით გვერდში, ეს მიმოწერები არსებობს და გავასაჯაროვებ დღესვე. დღესვე აქედა რომ მივალ, საქართველოს პროკურატურა კი არა, აი ამ წილის წამებისთვის მე თამარ მეკერიშვილი, მე ცხოვრება მინდა, მე სახელი მინდა და აი ამ ადამიანის წილის წამების გამო მე არ ვაპირებ, გავასაჯაროვებ დღესვე ჩვენ მიმოწერა. მოდი, ანუ თავარი ამბავი. კი, ჩამოვიდა, გამომაგდეს, წავედი კულინარიის აკადემიაში, დავამთავრე კულინარიის და ნოლი შეხება ამ ადამიანებთან. ანუ ბიზნესიდან წამოხვედი. წამოვედი საერთოდ. და შენით დაიწყე ცალკე ბიზნესი. ჩემი კულინარიის აკადემიაში. ბიზნესიდან ერთადერთი წამოვიღე. ოფიციალური ხელფასი მომიხსნეს, 1000 ლარი მქონდა და
Movit Hovero, me amigo, Samasilari, oh, no, Muamigo, Ritimachina, Tavish, Miss Culinaris Academia, Dawan, Taurenanuka, Chemi Mitsebi, Chemi Mitsa, Exiatasi Quadratuli, Dava Hipoteke, Director Adamias, Nivetsi, Asia Tasilari, Rogagos, Restaurant, Isadamiani, Amadze Patiosani, Amadis, Amvals, and Chemi Mitsebi, Daipoteke Bulli, Da Isro, Meg, Mapshesanish Navi Sacredito Historia. Բանկիս շեգից վեր չեղթոտ, թուր ամե ուզում էր ոպ հանրաղաց մեկնեբոտը, մետ ու սեսխս էր ուզում էր ոպտի, մեզ սեսխս առավիղ էպտի առաստրոս, ամիտ ով ոտխաս որմզատեքց մետի թուրաղաց մեկց ու իղթի չեն տու սապալ Մոգոցի նոմերի կացորով նույսում։ Մարը մեմ ինդակ տխովորը ծոտա դավծ իոտեղա, իմտերով չեմ զմոգմադև սեսարյան։ Մե նախերո գորարից ախոդի դա դայիցղը ծալկը բիզնեսիս կատեպա։ Սոդի միս զուպսուկան, թավս մովի կլավով, մեղ ուարմից ոդ իրոմ շոբլեմիս կոնեբաց, անու շոբլեմիս գարդա չեմ մեծույ խավ պիզիկուրի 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 Սայնպորմացիոս թան կատագամի սամարդետ էվ պիրոզը զգնախ է, իխոշենց է սիմջատելիրով բիզնես կարգավդիտ։ Վիկաբուկի ամդրում դեմ է գոնարոմ բիզնես կարգավդիտ։ Սոտա սխոհանբավուշի Վիպովի ադվոկատ էբի գավզամն է վիկաբուկի աստան, վիկաբուկի աստ կմարդան, լևան գոգի չայիշուս տխով է, ասև է, խոյելաս վիսաց վիցնովդի, խվել գան տխով, դավիտ կենչած ես տխով էրու դակխումարում բանք մեգի մեղ ուգնեմությանով խելապերի, կարգեմը տեկ որոնաց մողթա, խուտ մարց։ Մեզ միս մագրամ, նախե ռանդա մոգ է գարեպին է, թանով, դամը տպիտի ինվեստիցիակ Անխելաս ես խսեպասուխից գեպես խդիան դար ամդենի գամոյիտանիս, սուստած ռոգործ վիցի, չէ մի ադոկատ իրդա սասամարդլոշի ռոգործ արի, գամոյիտանիս էրթի միլիոնի էվրո մագրամ, նացիլ մողթա ամպուլիս գամոյիտանիս Չյենի պուլի խոտևս, նու արվիցիր ատողտեպա ատանս, մի ամդրոս սայրտո չեշվե բուլի վար, նանուկաս սայրտո դա առապեր շիարուղ մնձոս, դավիցխե մի ամաշի Այս ոտխասոզդատիատասի սայիդան մովիդարան, իսի խարջի գայիս խոխով,
Ანუ აქ ვარ კორონა. ხო, კორონა უკვე მომხდარი იყო მანამდე ორი ცოტა უფრო. ანუ აქ ვართ ახლა გაჩერებულები და ვარ გაჩერებულები იქ რომ შენ ღიაცის ქვეშ დარჩენა გემუქრება, სახლიდან გამოსახლება გემუქრება, ის რომ პოლიციაში გიბარებენ გამუდმებით. გიწევს რაღაცა ჩვენებების დაწერა, იმიტომ რომ ოჯახურ დავაში გადავიდა ეს ყველაფერი. რა მოხდა ყველაზე, ანუ რო ჩამოვედი. ხო, სწორად მივხვდი მე. კი, რო ჩამო, ანუ, როდესაც ივლისში მე მუშაობ მიამაში, ამ დროს პრობლემა. რა უნდა მოხდეს შენი აზრით, რომ ეს პრობლემები გადაიჭრას? არაფერი, აი დეტყვი, ჩემმა მშობლებმა უნდა დაიწყონ ვალის გადახდა. მიწები უნდა გაყიდონ, ვარკეთილი შენობა, როდესაც მოლაპარაკებული ვიყავით ბანკთანო, უნდა წაიღო ბანკს ვარკეთილი შენობა და მე უკვე უნდა გაგვეყიდა მიწები და ჩავეფარა. მშობლები მიწებს გაყიდიან, ვალს გაისტუმრებენ, შენ აღარ დარჩები. არა, ღიაცის ქვეშ. არა, რა თქმა უნდა, მე ჩემი მიწა უკვე გაყიდული მაქვს, ნანუკა, რომელზეც ბანკის იპოთეკა ადევს მილიონების გამო, აკრძალვა უფრო სწორედ. ჯერ არ არის იპოთეკაში ჩაჭვირთული. ბანკს უბრალოდ თუ არ დაიწყებენ, პირდაპირ მეუბნებიან, თუ ესენი გადახდას არ დაიწყებენ, რასაც მაქსიმალურად წელავენ დროს და სარჩელსაც კი არ იბარებენ. არც ეს არა აქვს სარჩელი დედა ჩემის გარდა ჩაბარებული და ჩემს გარდა. არც ეს, არც დას, არც მას, არც ეს. და თუ არ გადაიხდიან, შენ არ გაგითავისუფლებ ქონებას. ჯერ კიდე ქონების შეფასებაც კი არ არის. თუ კი 5 წლის წინ თუ რამდენი წელი ყოფნი და ქონება რომ გაეცათ 1 მილიონი. ეხლა 6 მიწა არ ყოფნის რომ გასცე? გასაგებია. ანუ შენ ამბობ რომ თუ ოჯახი დაფარავს კრედიტს, კი ბატონო, წახვალთ მოლაპარაკებაზე ბანკთან და ამას. ეს ნიშნავს იმას რომ შენ გადარჩები ღიაცის ქვეშ დარჩენას. აუ, მარტო ღია ცის ქვეშ კი არა, ყველაფრიდან დავისვენებ. წავალ ჩემთვის და ყველას დაგიმტკიცებ ხალხო რომ არც ის სახლი არ მინდა სადაც იძახიან რომ გაბატონებული ვარ, იმიტომ რომ 20 წელიწადი მე იმ სახლში არ მივდიოდი. იმიტომ რომ ბავშვობიდან მაქსასე მაქსას ვალაგებდი და მძულდა დიდი სახლების დალაგება და ამიტომ ყოველთვის მინდოდა რომ მქონდა ერთი სახლი, სადაც ვიცხოვრდი ერთი ოთახი და იმ სახში მე ჩემით არასრულა დედა ჩემმა მთხოვა, ოღონდ მიწა არ გამეყიდა. მე როდესაც მოვითხოვე რომ მიწა გამეყიდა და თბილისში სახლი მეყიდა, დედა ჩემმა არ მომცა იმის უფლება რომ მიწა გამეყიდა. თუმცა თამონა იმ სახში სადაც დედა მიგიყვანა, დღეს შენ ცხოვრობ და დედა არა, ობიექტურობით ხომ ცხოვრობ. ჩვენ იმ სახში ვართ ნანუკა, იურიდი. აი ეს კონვერტები მოდიოდა იმ სახში იურიდიული მისამართზე, ბანკის მიერ შეტყობინებები და გაუხსნელები იკარგეთ. ჩემი იურიდიული და ფაქტიური და ფიქტიური მისამართი ის სახლია. მე არ მაგრამ დედა იქ აღარ ცხოვრობს. არა, იყოს. თვითონ წავიდა ნანუკა და რატო? იმიტომ რომ ღამე მოდიოდა 1000 რაღაცებს აკეთებ. თქვენ ამ ქალს კიდე არ იცნობ და მოძალადია ჩოვლებრივი ეს ქალი. ჩემ შვილზე ეხლა დაიწყო საქართველოს პროკურატურამ გამოძიება, არასრულწლოვან ჩემ შვილზე 13, 14, 15 წლის ასაკში მისი შვილი ასევე დადგინდება რომ მის პირადი არ არა, პირადი არ არის. მის შვილსაც გაუტეხა თავიდან ცხეთის სავანტყოფოში თავგატეხილი ბავშვი გადაიყვანეს. რა თქმა უნდა დაბრალდა რომ წაიქცა, მაგრამ დედა ჩემა ამისი სამი მოწმე დასტურდება და გამოვლენ ჩვენებაზე რომ დედა ჩემმა გაუტეხა თავი ჩემ დიშვილს და ჩემი შვილი აქამდე იცით რატო არ მეუნებოდა ნანუკა ჩანგლით დამუქრებია რომ თვალებს დაგთხრიო 15 წლის ბავშვი და ჩემი შვილი ამაზე ხვალ მოდის და არასრულწლოვანი ზალადობისთვის მეგის უთხრათ ხომ არ უნდა ჩართვა მეგი გავიდა და უთხრათ შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ ხო, რა შეიძლება, არა, უნდა გითხრათ ცემაზე. დედა ჩემმა თავად იძალა და მომაყენა სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა, იმიტომ რომ დადგინდება ეს ყველაფერი ექსპერტიზით, აბსოლუტურად არანაირი არაფერი არ, იმიტომ დაზარალებულიც მე ვარ, ბრალდებულიც. ესეთი ბრალი გაგიგიათ, პროკურორმა პირდაპირ უთხრა, რომ ქალბატონო ქეთევან, თქვენთვის არ არისო პირველი სასამართლო, ამ გოგოსთვის პირველია, იმიტომ რომ საერთოდ ვერ წარმოვედგინა ნანუკა დედის ცემა კი არა, ფიზიკური ისეთი ტკივილი მომაყენა, რომ ერთი თვე ვერ ვიშუშები. თუმცა მაგდროს ფიზიკური შეხლა შემოხლა იყო. კი ბატონო, და ამის გამო შემაკავებელი ორდერები ქონდა, მაგრამ ერთ სახში ცხოვრობდით. ეს ქალი ყველაფერს აკეთებდა, რომ წყობიდან გამოიყვანე, პრაიმ ტაიმის ჟურნალისტების სახლიდან გაყარა, გამიყარა დამლაგებლები და აყარა თავზე ჩემი ფეხსაცმელი. მესმის, აი ამ მესმის, აი ამ დეტალებში და ამ ყველაფერს და ადამიანი ყובה ისეთ რაღაცებს და მაბრალებს. мама ჩემაც იგივენაი რატო არის გირაოთი გარეთ ხო? ბრალი ციラზე, ბრალი კი არ წამიყენეს. იგივენაირად საჩივარი შეიტანეს, რომ ბრალი მე ბრალს არ წავიყენებ, მე ჩემ საკუთარ სახლში არა ვარ შეჭრილი, მე ცხოვრობ ჩემ საკუთარ სახლში, სანამ მილიონების შეფესე მილიონების 1 მილიონი ევროს, რომლის პასუხისგებლობაც არც ამიღია და არც ავიღებდი, არასდროს მოეხსნება აკრძალვა, რომელიც საქართველოს ბანკმა დამადო მხოლოდ და მხოლოდ იმის
გამო, რომ ჩემი ოჯახი არ იხდიდა და არც იხდის ამ სესხს. რამდენჯერაც მივედით საქართველოს ბანკთან მოლაპარაკებაზე, იმდენჯერ გადათქვეს, გადმოთქვეს, დროში გავწელავთ, მოვიგებთ, ყველა ეუბნება, რომ წაგებული პროცესია, დაიწყეთ ბანკის ვალის გადახდა. ვინ გაპატიებს 1 მილიონ ევროს, რომ არ გადაიხადო? რამდენი 5 წელი კი არა 10 ადვოკატმა რომ გითხრას, რომ გავწელავ, გავწელავ. მე არ ვიცი შიგნით კულისებში რა ხდებოდა. ხო ვიციანა რა რა ცდილობდა და რა უნდა. კი ბატონო, ვარ მსახიობი, ვარ ისიც ყველაფერი დამაბრალეთ, რაც გინდათ ის ვარ. კი ბატონო, მაგრამ საგურამოს პოლიციაში, საგურამოს პოლიციიდან იმიტომ გამოვიქეცი, რომ მაკავებდნენ რის გამო, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ სტატუსი დავწერე, საჯაროდ დავწერე სტატუსი, წაშლა რომ დომებოდა. ეხლა ციქვე წერია ნანუკა, არაფერი არასდროს არ წამს. ეწერა თუ კი ვინმე მომიახლოვდება და ჩემს სიცოცხლეს მოაყენებს საფრთხეს, შევიმუშავე მეთქი საწამლავი, რომელიც ისეთ ადგილებში წაუსვი, სახლში მეთქი, თუ ჩემს უნებართოთ ვინმე სახლში შემოვა, ხელი მოძრება თქო. ანუ როგორ უნდა შემოშავო, ეხლა წარმოიდგინეთ ხახო, იმიტომ სხვა ვერაფერი, სხვა ვერაფერი, ეს შეიძლება სიცოცხლის საფრთხეთ აღიქვა ხალხო, სხვა სტატუსი არ არც კონკრეტულად ვახსენებ, არც დედას, არც მამას. დედამ ისემცემა და სასამართლოზე ბოლოს ჩვენების ჩვენება შეცვალა, გააგიჟა პროკურორი ხახო ბრალი. აი ბოდიშით რა, ბოდიშით. აი მე სხვა გეუბნები, ეს სტატუსი გამოვიგონე თავდაცვის მიზნით და დავწერე. ვინც კი ჩემს უნებართოთ მომიახლოვდება, ან რა ქვია, რამე ჩემ ქონებას ხელში ახებს, მოალპება ხელი თქო და ნუ მომიახლოვდებიან უნებართოთ და არ იქნება ეს. რა შეიძლება? კარგი. სასაცილოა მართლა, აი ძალიან სასაცილოა. აი ხელი მოხავთ. მე კარგია რომ ბოლოს გამხიარულდი და ცოტა ამოვიცი. კი, იმიტომ რომ ეს შეიძლება ძალადობა იყოს და ეს სიცოცხლის ხელყოფა იყოს. შენ თუ ამისთვის პოლიციაში დაგიბარეს. და ზუსტად აი ეს ამაკ ხალხო ბრალი ჯერა. ოლი საგურამოს პოლიციაში ბევრი თავისუფალი დრო აქვს აღმოჩნდა. ვაიმე დამეტანი და ზუსტად მიხედონ გამოიძიო და აი ამის აღიარებას ხონდა რომ დედაჩემს და მამაჩემს თურმე ვემუქრები, უნებართო შემოვიდნენ, ვაჭმე, ვასმევ, ძალიან მიყვარს ყოფილები, როგორ უნდა მიყვარდეს, მაგრამ აუ შემოვიდნენ იმ სახში, ხო ცხოვრობთ ერთი უსან ამგა. ასაცმელიც წაიღონ, თუნდა საჯარო ლაივში მოვიდნენ და ლაივები მქონდა, მექნება ჩართული, ხე არაფერს არ და უნდა იქ იცხოვრონ, სადაც უნდა იქ წავიდნენ, ისედაც ორი თვე მანქანაში მეძინა ნანუკა, რომ იმ სახში არ მისულიყო. ნუკანკალებ. ორი თვე მანქანაში მეძინა ხალხო. საწამლავის რეცეპტი გვინდა, რომ მოგცეთ, რომელიც ხელს აძრავს ადამიანს. ანუ ნახე, თან დავაპატენტეთ ხო ესეც დავწერე, რომ ვინც კი უნებართოთ, მე ვიცი თქოს, ა როგორ წითელ იმაშია თქო ფილმებში, წითელ მარცხს გადაჭრი თუ ყვითელს მეთქი. იზუსტად ისე, ვინც უნებართოთ შემოვა, მოკიდებს ხელს და მოალპება ხელი და ნუ შემოხვალ და ნუ მომკლავ ხო? ზუსტად ესაა. მოკლედ ესე რა ქვია, ჩვენს გვჭირდება თუ ვინმე შემოვა, ცუდი ადამიანი, მე ხელი მოძრება. მოკლედ. მინდა რომ ეს არის ბრალდება, ნახე. მინდა რომ წარმატება გისრო ნებისმიერ შემთხვევაში გულს თუნდა გითხრა რომ ამ დრომდე ჩემი ერთ-ერთი კოლეგა მწერს რომ თამარ ბაღაშვილი რომ რა გაიგეო ჩვენს გითხარიო იმიტომ რომ ხო ეს რაღაც ამბავშიყო ამიტომ ამარტ ადამიანებს გაშა მე მივხვდი რომ საბოლოო ჯამში რაც არის ამ ამბის ირგვლივ თუ ეს ვერსია მართალია ეს არის ის რომ არ გინდა ღიეცის ქვეშ დარჩა იმიტომ რომ ეს უკავშირდება კონკრეტულ ბიზნესში ჩადებულ შენს ქონებას და გინდა რომ ოჯახმა ეს უკან დაგიბნოს მაგრამ შენი ოჯახი ამბობს რომ შენ იქ არაფერი არ ჩაგიდებს და ეს არის ტყუილი აი აქ არის ახლა ეს ამბავი სასამართლო კოდი გვაქვს, სასამართლო საქმის წარმოება. ეხლა ვერ შევიდეთ მე ისე. ბაღო, ეთერში გიფასუხე. ამოვიღოთ, ხალხო, ამოვიღოთ და ნახავთ, რის გამო მადებს ბანკის ყადაღა თუ აკრძალვა თუ ჯანდაღა. თორემ საქართველოს ბანკმა ხო იცის არა რის გამო მადებს. ანუ აშკარად ეთერში ამბობს ტყუილს, რომ მე ვიტყვებ და ჩემი ქონება არის იპოთეკაში. ისა ჩვენ ახლა ეთერიდან უნდა გავიდეთ. რეკლამა უნდა გამოცხადოთ. მადლობა რომ ვიყავით ჩემს სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა მაყურებლებს. ბოლომდე ვერ ვილაპარაკე ხალხო, იმიტომ რომ არა, ბოლომდე ილაპარაკე. შეზღუდული. ბოლომდე ილაპარაკე 1 საათი ვარ ეთერში. ნანუკა შეზღუდული, ამიტომ ხალხო, ყველაფერს ხვალვე მოვიწევს სასამართლოდან ხალხს, ადვოკატებს, პირდაპირ ლაივი მექნება, დაწვრილებით ყველაფერს მოყვები. ასე ან მე მექნება სერია ნომერი 2. რეკლამა უნდა გამოვაცხადოთ ხანა ეთერიდან და რეკლამის შემდეგ აუცილებლად სიუჟეტი. წარმატებები, მადლობა, უღრმესი მადლობა. ირიქით. არ მჯერა პროსტა გავიგე კმერტო დღეს რაღაცნაირი დღეა აი რაღაც რადიაციული დღეა ღმერთო მე დღეს რადგან განერვიულე ცოტა რადგან დაგძაბეთ და დაგსტრესეთ ამიტომ გადაწყვიტე რომ გადაცემის მეორე ნაწილში ცოტა გაგამხიარულოთ
خاصیت زمگی قانات نوکش جانلی زمونده گفت نه ساموز داد تخمات از اونیک آلوری ببو اونیک آلوریت آرمود گنلی ببو جنسی شارلیت دا تخنی ترگور دادی سپل سپل آغما داغما درگور خاری استیت صدق درگور گنیارم قوالی تغییریس رقت آخریس دست قصی تا آمدیت مقلت میت آرپشی تا آمدیت نوکش ببو استان آرودی نوکش آرام دنتاری ببو مگر ما این است. از آریس ایسیوژتی رمالیس کوب نبرم. اساتی آریس مخالط سیپریم. تاوری آریس کوئن درگور گذنوب تاوس. رام دنیت ریس خرسینیم دورشتی. دیما دلبا میشتوی شم تقص کاغوی زلیت. مدلبا رام چون تن ارتدیق. آویت دم مگم شده بابیت. مام مال ات خشبات هم دایمی مدت رام. تو کنس خاره باشیو. آلا پریگاتی لبی تو پروکارگاتی کنم و ویدری آریس خس. هچ باکو نداور که یه لانه لدادیس چه و سمت نه نمکن تر باکو خیلی تیمی تون داو دیوار ترانسپورتی سوپل شی آراری به سرشواله بارم اکوی قیدو و ایسارش چه بی ترانسپورتی چه بی مگو بارده چه بی افخانه که تر تر کم پیتی خوکا جانی بی مکرد خویلی کلینت سرات خونده باید چه اسکول به دکوه تصادم میکنه تبدیل دام خود بیان تاگرش نکدیم آلوگرش کدایه باید کنم چه باگونا به سایت ات سپرس میبینم تا پاشو بیان میکنند سخیلی کار داره چش سخیلی سیقارلی پاشو بیان کامون پد پتیک زارو آگاری کسی برایشیت تاوچکی. ارتفاع داده که دیگه بزه کابیتا. تلی ارتفاع ساعتی میخوای داکه دبولی زد. کات مارگاریان، آب اینکاری میساخ. کات مارگاریان رو چامو بخسه. چامو خیه میره ایسکابا نگاده وگری میسمره داو دیوار شارلیت. خوتا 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 آتش می‌سار بکاری رو بودی امسوب می‌سپری آخور خشیر تار می‌خده می‌سار کشی می‌شینی چه بی‌تاس او که داور بدی خیمه خود سیت وارد دارد ما دار بهور ما پیکر ما ایموک بده گاره گرول باز داو کارگه سیلام از است داو کارگه دا شمار تباش راو کرده دم چیز دب راوک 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 فامرزه بخندی خانم را راوک آیشه آیشه چه بکاتو اسیق مارولی مزنه بینبس میخوارس خویلا پری میخوارس او چوچ میخوارس دروگا ما چه ربین توریسته بیاسم کنیا چه بینات ساوی بودیس تو سوال خوب نیست خمار بذارس داساله بذاری اولیم بذار کلخ ما پولی آروم نگاری بس کلخ ما استومار سوندا چه سپاتی ویرومولا امشب بذاری تو دال دیوار خانه خرم ما پیکت بار آقا تگوار چه رفاسه چه مسخرسادا دال در ساحل داخلو تگوار گذله بگذارس کمرشوی ساکم است داوریگه پوچول استان گاوش ببی دیلم شوی دو بیسا سویتری موسا سویلت داوش دبی شیش سی آغار پیکروب دارت مودی شن تا شیش نه خامه برجر ویم گزاره آرمه شیدیا بیتونه دست تو سولیری رایلی آرمه شد چونی به مودی سو آخر گزده بی بیزخیانده چه میخلیسانم سو خالیت مپره بیان زاورشی رو چاو دیوار داخلی خرسه بودی، ساده می‌لیم قهوه دلیه، دایسو نمی‌وب نبیان، به پاتیش بیان. آرستود سر مخلی می‌موش او بیتا. خمیرت با چه بی جانی مکت، تا چه بی خونه مکت.